მოკლედ მეგობრებო, ვიდეო წამეშალა. უფრო სწორად შემთხვევით დავაჭირე და გამოირთო და ვაგრძელებთ რა, მოკლედ ერთი სიტყვით ვიდეოც დაიდება. შენი დედა მოვა! იმენა დაალაიქეთ რა ბიჭები რა, დაალაიქეთ რა. ვაგრძელებთ და ძალიან დიდი მადლობა 35 გავტერისთვის, ლაიქებისთვის, ნახვებისთვის და მე რო დააწავედი YouTube-დან ცოტა ხნით. ერთი სიტყვით, მაგან მოაგროვა 300 ნახვა. მე ვთქვი, ანუ მე უბრალოდ ვთქვი, რომ გეხვეწებით ხალხო, მოგეგროვებიათ 100 ნახვა, მაგრამ მოაგროვეთ 300 ნახვა და ლაიქებსაც გადააჭარბეთ, 7 ლაიქი ძალიან კარგი დონეა. და დღეს უნდა გავიაროთ სექტომბერი და ტროლერის მეორე დღესაც დაელოდეთ. მალე იქნება. კაი, ახლა სექტომბერში ასეთი რაღაცაა. ისე ოკ სიგმა yes. What does he say when he get boost? Thank you. Let's go. Whoa! What the hell? აი, okay. კაი, და მადლობა მინდა გადაგიხადოთ და ბოდიშიც მინდა გადაგიხადოთ, ბოდიშიც მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ნუ მოვიტყუე და კვირას დაბრუნები თქო, მაგრამ ზოგადად რომ მე ვიტყვი დროს, მაგის მეორე დღეს ვაკეთებ ამ ყველაფერს და ხო. გავაგრძელოთ, მოდი. და ხო, გავაგრძელოთ. უკვე გამოვიარეთ დასატროლი, კიდე იქნება, კიდე შეგვხდება 1000 რაღაც რამე. დავაი. და ესე ოქთოვიდი არის ძალიან იზი. რატო ახტა მაგ ხელაზე ახლა არ ვიცი. მე დავიკიდოთ. ვაიმე დედა, ვაიმე, რო ამბობდი ვიდეო რო ჩემ ვაგრძელებთ და ხო, ბედიშიც მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ დავაგვიანე YouTube-ზე დაბრუნება. ნუ TikTok-ზე მაწერია J J ქვედა ტირე, მერე მაწერია editor 911. Thank you. Okay. და ახლა no thank you უნდა იყოს ჩვეულებრივად. ჩემი ხალხო არ ვიცი რა, აი ვიდეო ამის გამო წამეშალა, ნერვებს მიშლის რა. და ხო რა. ჩემი ძმა უკრავს არ შეიმჩნიათ. PlayStation-ზე რო ვიდეო დავდე. აუ, რაც სამი ლაიქი მაგრა ისთვისაც ძალიან დიდი მადლობას გიხდით. არ გეგონოთ მხდალი და რაღაცა ნუბი, იმიტომ რომ ერთი ლაიქიც თქვენთვის, ჩემთვის ძალიან მაგარი რაღაცაა. ან თქვენ რო დაატკაბუნოთ და აი სამი ლაიქი რო გამიხადოთ ვიდეოზე, ან ორი ნახვა, აი ხო ნახა ვიღაცამ, რა მნიშვნელობა აქვს, აქვს თუ არა ნახა ხო? და რამდენმა ნახა და შეჯიბრება და რაღაცაები და დავიკეთოთ რა უბრალოდ. და მოკლედ ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ. ტროლერმა ვერ დამეწია.. ვაგრძელებთ, ვაგრძელებთ. რატო? რატო? ძმა რატო? აუ, ხალხო, ეს რატო ვერია, ბიჭო? ნერვებზე, აი ძალიან პატარა თოილია, მაგრამ ნერვებს მიშლის რა ბოლოში რანაირად უნდა გავიდეს კაცმა საერთოდ. ძალიან შტერობათო ვერია რა. ოხ. აი არჩევაში ვარ ყველაზე ნული რა. მაგრამ რაც მთავარია ჩვენ რთულებს ვივლით და ან ეგაა რა სულ მოკლედ. ვაგრძელებთ. ვიღაცა ჰაკერი შემოგვივარდა და ეგეც მაგდებდა. რო ვიდეოს ვაპაუზებდი. მაგრამ ახლა გაჯიგარდა თუ რაღაც ეგეთი. ჩემი კაი რანაირად დაფრინავს პროსტა ეს ხალხი, აი შეგიძლიათ ამიხსნათ, აი რანაირად დაფრინავს. ნუ ახლა მე ჰაკები არც მჭირდება. რანაირად დაფრინავს მაგი არ მჭირდება. ხო ხალხო, და მადლობა გამომწერებისთვის. აი თქვენი ძალიან და კარგ აქტინგზე წავედით. Yes, Sigma boy, yes. Thank you. აუ ეს აქ და შევსულიყავ, no thank you. ახ ეს რა არის? ამაზე ვერ გავდივარ. ერთო შენი ფუ ამის რა. კაროჩე რა, აი ბოლო ცდა იყო რა. აი მართლა ბოლო ცდა იყო რა. ახ, ჩემი კაი. კაროჩე ვერ გავიარეთ რა, ვერანაირად იმდენი ტროლერია ამ თამაშში, რომ გაითვალისწინეთ რა. პირველად მომხდარა, რომ თოვერი ვერ გავიარე. დაბრუნება ძალიან ცუდი გამომივიდა, მაგრამ ახლა სკოლაც მოდის და მონდა. კარგად, ერთი სიტყვით გამოვასწორებ ჩემს შედევრს და შევეცდები, რომ უფრო მეტად დავიხარჯო. დღეს ვიდეოების დადებას ვეღარ შევძლებ, ან ხვალე შეიძლება რომ დავდო კიდე ერთი ვიდეო. აბა ჰეპაკა.